მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და მინდა გესაუბროთ ასეთ თემაზე. როგორ გრძნობთ თავს თქვენ ახლა? თქვენი ინტუიცია რასაც თქვენ გრძნობთ და რას მოგიტანთ თქვენი ფიქრები? Რას მოგიტანთ თქვენი ფიქრები? ვნახოთ. Იმიტომ რომ მე ამაზე ძალიან არაერთხელ მითქვამს თქვენთვის რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. ჩვენი აზროვნებით, ჩვენი ფიქრებით ვქმნით ჩვენს მომავალს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს აზრებს, რა აზრებსაც, რა სადაც, ესე იგი, რაზედაც ფიქრობთ, ხო, რა სიტუაციაზედაც ფიქრობთ, იქ ვიმყოფებით. Თუ თქვენ ფიქრობთ მაგალითად დამთრგუნელ სიტუაციაზე, თქვენ იქ იმყოფებით. Თქვენ კვებავთ თქვენი ენერგიით იმ სიტუაციას. Da, ძალიან დიდი შანსი არსებობს რომ თქვენ დაიბრუნოთ აი ის სიტუაცია, რომელსაც თქვენ ძალიან უკმაყოფილო ხართ. Ძალიან ხშირია შემთხვევები, როცა ადამიანები ვერ გამოდიან აი ამ რაღაცა მოჯადოებული წრიდან. Რატომ? Იმიტომ რომ გამუდმებით ფიქრობენ აი ამ ნეგატივზე, ამ სიტუაციაზე და ამ თავიანთი ფიქრებით იზიდავენ ისევ ერთი და იგივეს, ერთი და იგივეს და ასეთნაირად ისინი ტრიალებენ აი ამ მოჯადოებულ წრეზე და ვერ არღვევენ ამ წრეს. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თქვენი აზრები მომართოთ უფრო პოზიტიური მიმართულებით და თქვენ ამ პოზიტივით მოიზიდავთ პოზიტიურ სიტუაციებს. Მოდით ვნახოთ, შევხედოთ აბა. Მოდით შევხედოთ თქვენი ეხლანდელი აზრები, თქვენი ეხლანდელი განწყობილება. Თქვენი ეხლანდელი განწყობა, ემოციური განწყობა, როგორ ხართ განწყობილი, რაზე ფიქრობთ, ვნახოთ აბა, შევხედოთ, რაღაც იცით რა არის, მინდა რომ აი ეს იყოს, ეს ორაკულიც იყოს, მაგრამ კიდევ სხვა დასტაც მინდა რომ დავიხმარო ეხლავე. აი ჩვენი დასტა წითელი და ლურჯი დასტა მოვიღე. Მოდით ლურჯ დასტას შევეკითხოთ, რა წყალქვეშა დინებები არსებობს თქვენ ცხოვრებაში. Რა არის ის, რაც გიშლით ხელს, რომ წარმატებას მიაღწიოთ ნებისმიერ საკითხში, პირად საკითხებში, კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში. თქვენ ჯანმრთელობის პრობლემა გაქვთ, რატომ, რისთვის, რანაირად? Აბა ვნახოთ თქვენი აზრები. Თქვენი აზრები, რა აზრებითაც ხართ მოცული, შევეკითხოთ. Რა აზრებითაც ხართ მოცული. Ნახეთ, აქ ჩანს თქვენი დათრგუნულობა, თქვენი ფიქრები, თქვენი ნერვიულობა, რაც ეხება ორ ადამიანს, ორ გულს. Ორ ადამიანს ეხება. Ეხლანდელი ეს სიტუაცია, თქვენი ურთიერთობა კარგად არ ჩანს, რის გამოც თქვენ ნერვიულობთ. Მოდით ვნახოთ, რა ეშველება ამ ურთიერთობას. ხსნა რაშია? Ვნახოთ, რაშია ხსნა. Მოდით ჩვენ თვითონ დავასახელოთ, რაში შეიძლება იყოს ხსნა ამ ურთიერთობის. Აბა ვნახოთ, რა უშველის ამ ურთიერთობას. Პოზიტიური აზრები? Აბა ვნახოთ, შევხედოთ, პოზიტიური აზრები. Კი ბატონო, პოზიტიური აზრები, მეტი სიყვარული, მეტი მოთმინება, მეტი მიტევება, რა თქმა უნდა. დაუპირისპირდა ორი ადამიანის ნეგატიურ დამოკიდებულებას, ორი ადამიანის სასიყვარულო, აი ესეთი რომანტიული ურთიერთობა. სიყვარული ეს არის ძალიან ესეთი მაღალსიხშირეებიანი ენერგია, რომელიც არის უძლიერესი, ეს არის ღვთიური ენერგია, რომელიც კვებავს ყველაფერს, ყველაფერს, აი ყველაფერს მოსწონს, თუნდაც თქვენ გონიათ ახლა ეს არის უსულო საგანი, ხო? Არა, ამასაც აქვს თავისი ბიოველი, ამასაც აქვს თავისი ენერგეტიკა და ყველაფერი გრძნობს ჩვენს დამოკიდებულებას, ჩვენს სასიყვარულო მიდგომას, აი ძალიან ისეთ თბილ დამოკიდებულებას, ყვავილები, ფოთლები, ნივთები, მანქანა, აი ყველაფერი გრძნობს ჩვენს დამოკიდებულებას. მოკლედ, აი აქ ეს ურთიერთობა საჭიროებს თქვენს
სასიყვარულო ვიბრაციების მოკლედ ითხოვს ეს სიტუაცია თქვენგან სასიყვარულო ვიბრაციებს. Სასიყვარულო მოთმინება, მიტევება, მეტი სიყვარული, მეტი მიტევება, არა შურისიებას, არა ბოღმას, ხო? Ვუთხრათ არა შურისიებას, ვუთხრათ არა ბოღმას. Ზოგიერთი ქალბატონი მეუბნება, რომ მინდა რომ დაბრუნდეს და მერე მე ვიცი, რასაც ვუპასუხებ. Ეს არის უბრალოდ შურისიება, ხო? Ეს არის შურისიება. Თუ ადამიანი გავიდა თქვენი ცხოვრებიდან, აღარ გინდათ, დაანებეთ თავი, განაგრძეთ თქვენ გზა. Მოდით ახლა ვნახოთ, შევეკითხოთ ლენორმანის ორაკულს, როგორ ხედავს თქვენს აზრებს. Როგორ ხედავს თქვენს აზრებს, თქვენს დამოკიდებულებას, თქვენს მენტალურ მდგომარეობას, როგორ ხედავს ახლა. Დახურული წიგნია, ჯერ ინფორმაცია ცნობილი არ არის, მაგრამ დარწმუნებული იყავით, რომ ეს არის ძალიან კარგი ინფორმაცია. Დაოჯახების ინფორმაცია, 10-იანის მონეტები და არა მარტო დაოჯახების, გამარჯვების ნებისმიერ სიტუაციაში. Კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში და ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, მათაც კიდევ. Მათაც ეს არის დახურული წიგნი, მაგრამ ეს წიგნი შეიცავს ძალიან ისეთ კარგ პოზიტიურ ინფორმაციას, რომ მე ძალიან გაგიხარებთ გულს თავის დროზე, როცა საჭირო იქნება თქვენთვის, როცა აუცილებელი იქნება. ისეთ დროს გაიგებთ, როცა ეს ძალიან ძალიან დროული რო იქნება. Ვნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრები, თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, შევეკითხოთ თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. Გზასთან არის დაკავშირებული თქვენი ჩანაფიქრი. Რაღაცები გადის წარსულში. Რაღაცები გადის წარსულში, რაც გასასვლელია. Თქვენ ამას გრძნობთ უკვე. Გრძნობთ კი არა და ხედავთ. Ეს თქვენზე უკვე ვისაც მიესადაგება, თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა, ვიზედაც ვსაუბრობ. Გამსვლელი გადის თქვენი ცხოვრებიდან. Იწყება ახალი ეტაპი. Განსვლელით გას გზაზე და გადის. Იწყება ახალი ეტაპი და ვნახოთ ეს ახალი ეტაპი რა არის. Ну ჩანს თქვენი მოწყენილობა, თქვენი დარდი, კი ბატონო, გასაგებია დაგეგმილი დაოჯახების შესახებ. Ჩაშლილი გეგმები და ასე შემდეგ, საუბარი ორი ადამიანის საუბარი, რომლებიც საუბრობენ თქვენზე. Ну ჭორიკნებს რა დალევთ, ჩემო კარგებო, თქვენს დაოჯახებაზე. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თქვენს პარტნიორს იცით, თქვენს პარტნიორს გრძნობა აქვს თქვენს მიმართ და რატო მოხდა ეს? Ну აჩქარდებით თქვენ ნავიჯების გადადგმას. Უნდა გადაფასდეს ეს ურთიერთობა. Არ გინდათ ეს უხეშობა და თუ დაგირეკავთ უპასუხეთ. Ან თუ არ დაგირეკავთ თქვენ მოიკითხეთ, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Როცა მამაკაცი გადის ქალის ცხოვრებიდან, მას საყვარლად უნდა გაახსენდეს ეს ქალბატონი და არა ისე რომ თქვას, რომ ეს რა ჯოჯო ვინმე ყოფილა, გესმით? Აი საყვარლად, ადამიანურად, ქალურად უნდა გაახსენდეთ, გესმით? Ძალიან, ძალიან კარგად უნდა გაახსენდეთ და გულისწყვეტა უნდა ქონდეს სულ. Და არ უნდა გაახსენდეთ ისე, რომ ეს რა ყოფილა. Модит нахოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ, იმიტომ რომ როგორ არის იცით, რაღაცა პერიოდი თითქოს გასული ჩანდა, გასული, მაგრამ ეხლა ისევ ჩანს, ისევ თქვენთან არის თითქოს სულიერად გრძნობებით არის თქვენთან. იცით რამ გააფუჭა ეს ურთიერთობა? Გააფუჭა ერთფეროვნებამ. Გააფუჭა ერთფეროვნებამ და სტაგნაციურმა მდგომარეობამ. Თითქოს რაღაცა ის იყო, რა ქვია, საჭირო უფრო მეტი სითბო, მეტი სიყვარული და ნუ გასეირნება, გამრავალფეროვნება, ყველაფერს ჭირდება გამრავალფეროვნება. სიყვარულს უნდა სიყვარულსაც უნდა მოფრთხილება და გამრავალფეროვნება. ერთფეროვნება კლავს გრძნობას. Აი ნახეთ, გაისეირნეთ თეატრში, წადით კინოში, წადით პიკნიკზე, წადით
Nu ramdeni rami arsebobs, gansartobi, ho, restoranshi tsadit, daliet, tsota, sfatvalit shekhedavt ertmanets, ratomats ara. Ეს პიროვნება თქვენს გვერდით დგას, როგორც ძლიერი სქესის წარმომადგენელი. Ის თქვენკენ იყურება. თქვენკენ იყურება, მაგრამ შუაში დგას ვიღაც ქალბატონი, კიდათ გაჩვენოთ. Აი ნახეთ. Ნახეთ შემოკარგებო. იცით რატომ მოხდა ეს თქვენ შორის ეს კონფლიქტი? Იმიტომ რომ თქვენი გრძნობები, თქვენი ურთიერთობა ცოტა არ იყოს გადავიდა რაღაცა მობეზრებაში. Ну, რა თქმა უნდა, ეს სიყვარულის ნაკლებობაც არის, მაგრამ რაღაც ერთფეროვნებაც ხომ მტერია, ხო? არ ვარ ერთფეროვნებაც. Საჭიროა რაღაც უფრო გამრავალფეროვნება, რაღაცა აი ყოველი შეხვედრა უნდა იყოს ზეიმი შეყვარებულებისთვის. Ყოველი შეხვედრა. Აი ნახეთ, თქვენი სტაგნაციური ურთიერთობა დაარღვია კიდევ უფრო მეტად. Ai am calbatonma, romeli, tavis mhrev arari bednieri, tavisi enit, tavisi gveluri čarevit, nahet, ai espirovneba, romeli, tavis cilieriskesi, armumat geneli, tkvens gverditum opi, mainci urba tkvenken. Abașev hedot echla ampirovnebis, survili, i host kventan, tkvens gverdit, abașev hedot, ar akvei, osta akvesheve githebi. Ampirovnebis, survili. Იყოს თქვენს გვერდით, შევხედოთ. Სასწაულ ინფორმაცია მოდის. Გაჩვენოთ კიდათ. Ნახეთ. Ესე იგი, აქ ამოვიდა რვიანის მონეტები, ოქროს გასაღები, აი ამ პიროვნების გასწვრივ ქვემოთ. Ამ პიროვ ძლიერი სქესის წარმომადგენელი. Ოქროს გასაღები, რომელიც გიჭირავთ თქვენ ხელთ და თქვენზეა დამოკიდებული, რომ მოარგოთ ამ პიროვნებას და ეს პიროვნება, ამ პიროვნების გრძნობები შეხედეთ, ნახეთ მარტო. თქვენი სიყვარულით გადარეული ადამიანი. Არ არის გამორიცხული, რომ ის დღეს სვამდეს ან მოსაწევს მოკიდოს ხელი, იმიტომ რომ აი ეს გრძნობა ჩაახშოს. Ნახოთ, ეს არის თასების მეფე დაროში. Ნახეთ, ეს დაკავშირებული უძრავ ქონებასთან, ოჯახთან, ოჯახის შექმნასთან, ფუძესთან. Შევხედოთ ამ პიროვნების ნაბიჯები, აბა ნახოთ, ნაბიჯები, ამ პიროვნების ნაბიჯები, როგორ ჩანს. Ამ პიროვნების ნაბიჯები. Მართალია გაბრაზებულია, ნაწყენია, აბა შევხედოთ რა შვება. Ვიღაცა მეგობარი, ვიღაცა გვერდით უდგას, ვიღაც მეგობარი, რომელიც აჩერებს, რომელიც ეუბნება, რომ დაასრულოს ეს ურთიერთობა. Ვნახოთ შემდეგ რა ხდება, აბა, მიუხედავად ამისა. Მიუხედავად ამისა, ცხრიანის მონეტები ჩანს, დიახ, მარტო ჩანს ეს პიროვნება. Მარტო ჩანს და აქ ჩანს შვიდიანის თასები, ოცნებად ქცეული ისევ შეხვედრა, რომანტიული შეხვედრა. Თქვენ ფიქრობთ, რომ დაშორდით, რომ სხვადასხვა გზები გაქვთ და ვნახოთ საბოლოოდ როგორ ხედავს. Ლენორმანის ორაკული. Ერთწამით ძალიან ბევრი არკანები ამოვიღე. Ესე იგი, ჩვენ საუბრობთ რაზე. Თქვენს ფიქრებს საით მიყავხართ. Რამდენად აფუჭებს ან აკეთებს საქმეს თქვენი აი ეს ფიქრები, თქვენი ნეგატიური აზრები, თქვენი ნეგატიური აზროვნება და მიდგომა ამ კონკრეტული საკითხის მიმართ. Ნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი ფიქრები საფუძველზე ეს ამბავი. Ოცნებაში იმყოფებით. Ოცნებობთ, რომ აი ესე იქნება, ესე იქნება, ესე იქნება. Შვიდიანის ყვავი. Საღამოს გზაზე მიიღებთ ინფორმაციას. Ვნახოთ, რა ინფორმაცია იქნება ეს. Რა ინფორმაცია იქნება? Ინფორმაცია ყვავის ქალისაგან. Მაგრამ არ დაუგდოთ ყური ამ ქალს.
ეს ხალი ცუდ ინფორმაციას გაწვდით, ისეც რომ თქვენ არ გაგეხარდებათ. Მართალია, კი ბატონო, თქვენი განწყობა მოდის. Თქვენი განწყობა მოდის, რასაც თქვენ განიცდით ახლა, მესმის თქვენი რვიანის თასები ჩანს. Თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენ დაშორდით, რომ დაირღვა ეს ურთიერთობა. Мамаკაცის გრძნობა მაინტერესებს, ეს მაინტერესებს მე. Мамаკაცის გრძნობა, ეს ურთიერთობა არის კარმული, რაღაცას გაფრთხილებთ ეს არგანი. Თითქოს შეცდომა იყო ეს ურთიერთობა თავიდანვე. Შეცდომა. Მაგრამ თქვენი გრძნობები, იცით რა არის, 10-იანის მონეტები ამოვიდა. 10-იანის მონეტები, ეს არის ამდენად რეალიზება. 10-იანის მონეტები. Მოკლედ თქვენს დაოჯახებას უშლის ხელს რაღაც. Ușlis hels, ra. Ușlis hels, ra. Vigațar, ceareule, am urtiertobași, vigața ceareule. Vigața ușlis hels, am tkvens urtiertobas. Rače heba am pirovnebas, ișchans zalien kargi, tkven vizedas pikrop da vinc giqvart. Modit ახლა როგორ ვქნათ, იცით, თქვენი ფიქრები ძალიან უშლის ხელს, რომ მოიზიდოთ კარგი აი რაღაც ისეთი სიტუაცია ამ ურთიერთობაში, რომ შეუწყოთ ხელი რაღაც კარგს ამ სიტუაციის, კარგად წარმართვას. Modit ასე დავსვათ შეკითხვა, თქვენი კარგი პოზიტიური აზროვნების შემთხვევაში. Ეს როგორი აზროვნება მაქვს ხედველობაში, იცით, აი აფირმაციებზე ხომ არაერთხელ მიდგამს თქვენთვის აფირმაციები, რომ აი მე ვარ მაგალითად, მე ვარ ძალიან კარგი ქალი. მე ვარ ძალიან კარგი მისაღები ადამიანი ბევრისთვის. მე ვარ ძალიან საყვარელი ქალი ჩემი პარტნიორისთვის. მე ძალიან უყვარვარ ჩემს პარტნიორს. Ამე ძალიან მაფასებს ჩემი პარტნიორი. ჩემი პარტნიორი მე ჩემ პარტნიორს სურს ჩემთან ყოფნა. ჩემი პარტნიორი ჩემი ერთგულია. ჩემი პარტნიორი მე ძალიან მაფასებს, ძალიან ძვირფასი ვარ მე მისთვის. აი ეს არის აფირმაციები, გესმით? აი როცა ამ ფიქრებით იქნებით გამშვალული და დამუხტული, აი მერე ვნახოთ რა ინფორმაცია იქნება და შევხედოთ როგორი მუშავებს ეს ინფორმაცია. Tu ეხლა მივიღეთ ჩვენ დადებითი პასუხი, მაშინ თქვენ უნდა გამოიყენოთ აი ეს აფირმაციების ტექნიკა, რომ თქვენი პარტნიორი თქვენს გვერდით იყოს და დაიბრუნოთ. Ზოგორ იმოქმედებს ეს იარაღი, აფირმაციის იარაღი. Აფირმაციის იარაღი. Მართალია, იგივე ქალი ამოდის, რომელიც გიშლით ხელს. Მაგრამ ეს პიროვნებაც ამოვიდა, რომელიც იყურება თქვენკენ, აი ნახეთ, 10-იანის თასები, რომელსაც გზისკენ აქვს თვალები და ყურადღება. Და ვნახოთ მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები, ტუზის გული. ხედავთ, როგორ შეიცვალა სიტუაცია. Tuzis guli. Tkveni emociebi chans, nu nerviulobt, nu nerviulobt. Tkveni emociebi da tkven zalien iseti shekhvedra chans tkveni orivesi. Tkven zalien khistat dakhvdebit da nakhet ra chans. Tkven or shoris. Tkveni shekhvedra isev. არ გინდათ ესეთი უკმაყოფილობა, ხო? გამოისწორეთ ხასიათი და ეს ნაბიჯი, ეს ადამიანი ნაბიჯს გადმოდგავს და შეხვდით ძალიან თბილად. დაივიწყეთ კონფლიქტი. დაივიწყეთ, იმიტომ რომ თქვენ ორივეს გიყვართ ძალიან ერთმანეთი, ერთმანეთის გარეშე გიჭირთ, ცხოვრება, სუნთქვა გეკვრებათ ერთმანეთის გარეშე. Ნახეთ როგორ ინფორმაცია მოვიდა თქვენი შეხვედრა ჩანს შემოკარგებო. გაითვალისწინეთ, აფირმაცია მუშაობს. Მე ვარ სასურველი ჩემი შეყვარებულისთვის. Მე მას ვუყვარ ვარ.
მე ძალიან ძვირფასი ვარ მისთვის. Ხო, აი რაღაც აი ესეთი წინადადებები წარმოთქვით, ისე რომ აი გჯეროდეთ, რომ ეს ნამდვილად ასია და ეს მართლაც ასია, იმიტომ რომ ამ პიროვნებას უჭირს უთქვენოთ. Აი ესეთი ინფორმაცია იყო ჩემო კარგებო თქვენთვის. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის პირველ რიგში, ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599-577-343. ეს არის ჩემი მობილურის ნომერი. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ისეთი ისე აქ სრულებოდეთ სურვილები, როგორც თქვენ გაგეხარდებათ. Მინდა გისურვოთ ღვთისმფარველობა, წარმატებები, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული და მშვიდობიანი რომანტიული ურთიერთობა თქვენ საყვარელ ადამიანთან. მომავალ შეხვედრამდე.